თქვენი აზრით, ქალაქის მერიამ რა უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ მოქალაქეებთან მეტი კომუნიკაცია ქონდეს და მეტად იყოს ხალხი ჩართული მის საქმიანობაში? Არ ვიცი, რა ვიცი. Თქვენ რამდენად ხართ ჩართული ქალაქის მერიის მუშაობაში? Არა, საერთო ჩართული არც მაინტერესებს, არც მკითხულობა რაღაც, არ ვიცი. Რატო? არ გაინტერესებს თქვენ ქალაქში რა უნდა გააკეთდეს, არ გინდათ რაიმე შესთავაზა და უშოთ, ანუ უთხრათ სად რა არის გასაკეთებელი? საერთოდ არ მაინტერესებს. Ალბათ საჭიროა პიარ კამპანიების ჩატარება, თვითონ უბნებში სიარული და გაცნობა მოსახლეობისთვის, რას გეგმავენ მომავალში და რას აპირებენ, იმიტომ რომ ყველას არ აქვს სოციალური ქსელები, ძალიან კარგად ამუშავებენ ამ სოციალურ ქსელებს, მაგრამ ბევრს არ აქვს იმის საშუალება, რომ სოციალურ ქსელით ისარგებლონ. Ალბათ ხალხთან უნდა ქონდეს ურთიერთობა, უფრო ახლო, უფრო გავიდეს ხალხში და ხალხის აზრი მოისმინოს. რა ფორმით, ეს იყოს შეხვედრები თუ რაიმე? Ალბათ პირადი შეხვედრები. ხალხს უნდა მიხედოს, ხალხს უნდა მიხედოს. ყურადღება ყველას უნდა მარტო კაბინეტში. კომუნიკაციისთვის რა უნდა გააკეთოს თქვენ? რა უნდა გააკეთოს? ყველა მოსახლეს უნდა დაელაპარაკოს, ყველას უნდა შეხვდეს და შეიძლება არაფერი გააკეთოს, დაუნეგოშოს, რომ რაღაცა ყველაფერი იქნება ქვეყანაზე. ჩვენ რა წოვნა ვიყო ჩართული, კაცო? ამ ქალაქში ხომ ცხოვრობ? ქალაქში ცხოვრობ და ყველაფერი ნორმალურად არის, კაია. კომუნიკაცია რა, საქმე უნდა გააკეთოს პირველ რიგში, საქმე არ კეთდება, რომ კომუნიკაციამდე მივიდეს ხალხი, ხო? ინტერფერ. კომუნიკაციას ახალხთან არ არის საჭირო. საქმე უნდა გაკეთდეს, რომ ხალხიც იყოს დადებითად გამსჭვალული. მაგალითად მე თუნდაც დაპირებული იგივე ჩემში 1000 რაღაცები არ არის შესრულებული, რომ კომუნიკაცია შედგეს, ხო? იმიტომ რომ სურვილიც აღარ აქვს ადამიანს, რომ მივიდეს და კომუნიკაციის საფუძველი ქონდეს, ხო? ხდებით არა? როგორ არ არის მნიშვნელოვანი, უნდა გამოელაპარაკონ, გამოეპასუხონ, გაიგონ იმითი გულისტკივილი და ასე შემდეგ, რა ვიცი, რამდენი რამ შეიძლება თქმა. პირადად ხალხს უნდა ესაუბროს, ხალხთან უნდა მივიდეს და ხალხისგან უნდა აიღოს ინტერვიუ, თორე ეგრე როგორ გაიგებს, როგორ უჭირს ხალხს, უნდა გაესაუბროს რამდენიმე ადამიანს პირადად თვითონ. მე გააკეთოს, რაც გასაკეთებელია, ისა გააკეთონ თუ რა. რას აჯერ გასაკეთებენ? ხო შეიძლება ასეთი, რომ ჩვენი თვითმართველობა ადგილობრივი ახალციხისა, ხო? მოსახლეობაში გამოდიან. რამე ინფორმაციას აკეთებენ? არ აკეთებენ. აი რა საფუძველზე რა უნდა თქვას მოსახლეობამ? ძირითადად არაფერი გამკეთებლები არ ისინი არ არიან.